ახალგაზრდობის სააგენტოსთან თანამშრომლობით გრძელდება სამუშაო შეხვედრები ახალგაზრდებთან, რომლის ფარგლებშიც ჩვენ ვაწვდით მათ ინფორმაციას იმ ყველა აქტუალური და მნიშვნელოვანი საარჩევნო საკითხის შესახებ, რომელიც დგას თანამედროვე არჩევნების დღის წესრიგში. ამ შემთხვევაში ვიმყოფებით რუსთავში და რა თქმა უნდა მთელი ქვეყნის მასშტაბით ყველა რეგიონში გაგრძელდება შეხვედრები და მჭიდრო თანამშრომლობის ფარგლებში ჩვენ ერთის მხრივ ხელს შევუწყობთ ცნობიერების ამაღლებას საარჩევნო საკითხებთან დაკავშირებით, მეორეს მხრივ კი ახალგაზრდების მოტივირებას მეტად იყვნენ საარჩევნო პროცესებში წარმოდგენილები და ჩართულები. ამ პროგრამის ფარგლებში ცესკომ გამართა რუსთავში ახალგაზრდულ სასახლეში ადგილობრივ ახალგაზრდებთან შეხვედრა, სადაც მათ მიეწოდათ ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია არჩევნებში მონაწილეობის მნიშვნელობასა და დეзинფორმაციის გავლენის თაობაზე. ეს შეხვედრა გახდა ძალზედ საინტერესო და მრავალფეროვანი. ჩვენ გავეცანით სხვადასხვა ინფორმაციას, რომელიც ეხებოდა არჩევნებს, დეзинფორმაციას და სხვა მრავალფეროვან თემებს, რომლებიც ვფიქრობ, რომ თითოეულმა ახალგაზრდამ უნდა იცოდეს.